18:30 წუთზე. განახლებული ტელესტუდიიდან, განახლებული ფორმატით. მალხაზ გულაშვილის დიდი რეალური პოლიტიკა. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ეთერშია ტელერადიოკომპანია Georgian Times-ი, ეს რეალური პოლიტიკა, მე მალხაზ გულაშვილი გახლავართ. დღეს უჩვეულო გადაცემა გელოდებათ, გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ შეჩვეული ხართ, რომ ჩვენ საერთაშორისო და მსოფლიო პოლიტიკას მიმოვიხილავთ. თუმცა დღევანდელი გადაცემა გაცილებით უფრო მძაფრად ასახავს იმ პროცესს, რაც დღეს მსოფლიოში მიმდინარეობს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ქართველებს ხშირად გვავიწყდება ვინა ვართ, რანი ვართ და რანი ვიყავით. მე არასოდეს არ დამავიწყდება 1990 წლის 2 მაისი, როდესაც ზვიად გამსახურდია გამოვიდა იდრიატის ფესტივალზე და წაიკითხა უნიკალური თავისი ნაშრომი საქართველოს სულიერი მისია. ეს იყო მართლა ჩემში მოახდინა რევოლუცია ამ ნაშრომმა, საქართველოს სულიერმა მისიამ. მოკლედ რო გითხრათ, ბატონი ზვიადი მაშინ ამბობდა, რომ ქართველები ვცხოვრობდით, განსახლებული ვიყავით თითქმის მთელ ხმელთაშუა ზღვის ტერიტორიაზე და საკმაოდ დიდი ცივილიზაცია ვიყავით და ეს შემდეგ ამ ცივილიზაციის დეკადანსი მოყვა და ამ ცივილიზაციის დეკადანსს მოყვა ის, რომ ნელ-ნელა დამცირდა, დაიმცრო ქართველი ერი, თუმცა იოანე ზოსიმეს თავის კვლევების შედეგად და იმ გამოცხადებების შედეგად მან დაწერა უნიკალური ნაშრომი ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი, რომელიც დღემდე ასაზრდოებს ქართველ ერს. და ყველაფერ ამასთან დაკავშირებით ჩვენ დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ და თემა არის ქართული ცივილიზაციის გავლენა მსოფლიო ცივილიზაციაზე. მოვიწვიეთ ბატონი გია გვაშილავა, ფაზისის აკადემიის პრეზიდენტი, პროფესორი. მე პირველი სიტყვა მინდა ბატონ გია გვაშილავას გადავცე, მაგრამ სანამ ბატონ გია გვაშილავას გადავცემ სიტყვას, მე მინდა ორიოდე სიტყვა გითხრათ ქართველთა წარმოშობის ისტორია რატომ არის დღემდე მოცული ბურუსით? ცოდნა იმისა, ვინ ვიყავით, საიდან მოდიოდა ქართველობა წარსულ საუკუნეებში ჩვენ წინაპრებს ჰქონდათ და როდის და რატომ დაიკარგა ეს ცოდნა და თუ დაიკარგა საერთოდ. ერის სიძლიერე დამოკიდებულია სულიერ ღერძზე, როდესაც სულიერ ღერძს ამსხვრევ, გინდა ერიც დაამსხვრიო, სწორედ ამ მიზნით ხომ არ იჩქმალება ჩვენი წარმოშობის ისტორია. ბატონო გია, მე გთხოვთ თქვენ თქვენებურად შეუდგეთ იმ აზრების კულტივაციას, რომელიც ჩვენ ადრე გვქონდა გადაცემა ამ მიმართულებით, ჩვენ გვქონდა ისეთი ტელეკომპანია დრო, სადაც ბატონ გიას საავტორო გადაცემა მიყავდა და მოდით შეუდგეთ ამ საკითხს. პირველ რიგში მადლობა ბატონო მალხაზ მოწვევისთვის და მივესალმები თქვენ ტელევიზიას, რომ ასეთ მნიშვნელოვან თემას დიდ ყურადღებას უთმობს. მინდა ქართველებს გავახსენოთ, რაც თქვენ ბრძანეთ ბატონი ზვიად გამსახურდიასთან დაკავშირებით, ჩვენი მოტივაცია სწორედ ეს იყო, რომ ამ თემებს მაშინ მე როგორც ბავშვი, სკოლის მოსწავლე დავინტერესდი. ამის გარდა იყო წიგნები, კერამის, აკლდამები, მეცნიერები და არქეოლოგია, აი ესეთი წიგნი არსებობს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ძველი ცივილიზაციების შესწავლისთვის. ჩვენ ქართველებს სად გვაქვს ადგილი? აი ეს ამოცანა დავუსვი საკუთარ თავს. ჩვენ ვართ ძველი ქვეყანა, ძველი ერი და ამის სამტკიცებლად რა მასალები არის დაწერილად, ტექსტობრივად, რა არის მოცემული ძველ ბერძნულ წყაროებში, ძველ ბერძნულ ლათინურ და წყაროებში და სხვაგან, სხვა აღმოსავლურ ტექსტებში, შუმერულ ცივილიზაციაში ან ბაბილონში და ასე შემდეგ. პირველ რიგში მინდა გავიხსენო ქართველთა განსახლების თაობაზე რა წარწერა არის მოცემული ინფორმაცია იოანე ანტიოქიელის ახალი წეთაღრიცხვის მეშვიდე საუკუნეში. ის წერს, რომ იაფეთის მოდგმას, ანუ ქართულ მოდგმას, წილად ხვდა მიდიიდან, ანუ დღევანდელი სპარსეთის ჩრდილოეთ მხრიდან, ჩრდილო ნაწილი ვიდე ბრიტანეთის კუნძულებამდე. რო უკანზეც შეგვიძლია ეს ვაჩვენოთ, მთელი მიწა წყალი, ექვსინის პონტოს,. შავი ზღვის გარშემო. რომელი რუკა უნდა აჩვენოთ? პირველი რუკა. პირველი რუკა თუ შეიძლება გვაჩვენეთ. მდინარე დანუბისა და ეს არის დუნაი, მდინარე ტანაისის გარშემო კავკასიის მთებში, ტიგროსიდან ვიდრე პონტოს ზღვამდე, როდოსი, კვიპროსი და სხვა კუნძულები. აი ეს რუკაზე მშვენივრად ჩანს ეს მასალა, რომელიც სხვათა შორის რომ გითხრათ, ეს ჩვენს წიგნებშიც მოხვდა. ივანე ჯავახიშვილის. აი ეხლა რუკას აკვირდებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და ახსენით ბატონო გია თუ შეიძლება ეს რუკა. აი ეს იაფეტური მოდგმა, ანუ ქართველური მოდგმა, თეთრ ადამიანების მოდგმა, ხალხთა განსახლების არიან. სულ გაადიდეთ რუკა თუ შეიძლება. მონიშნულია ვარდისფრად. ეს არის იოანე ანტიოქიელის რუკა, რუკის იმის წერის მასალების მიხედვით რუკას ჩვენ შევადგინეთ. მე თუ კიდევ გეტყვით, რომ ეს ისტორიულადაც გამაგრებულია, მარტო ეს მასალა არ არის, არამედ ივანე ჯავახიშვილი, ნიკო ბერძენიშვილი, სიმონ ჯანაშია წერენ, რომ ქართველები წარმოშობით წინა აზიის ძველ მკვიდრ მოსახლეობას ეკუთვნიან. უძველეს დროში დაახლოებით 6000 წლის წინათ ნახევარ, ესე იგი აზიის უზარმაზარ მიწა-წყალზე, სამხრეთ ევროპაში, ბალკანეთის, აპენინის, პირენეს ნახევარკუნძულებზე, აგრეთვე აფრიკის ჩრდილოეთ სანაპიროზე, აი რაც თქვენ ვარდისფრად ხედავთ, ერთი მოდგმის ხალხები ცხოვრობენ, ამ მოდგმის ხალხებმა შექმნეს ძალიან ადრინდელი და დიდი კულტურული ცენტრები. ევროპაში ამ გვარტომების ხალხები ხალხებს წინ უსწრებდნენ შემდეგ მოსული ინდოევროპელები, ანუ ქართველური მოსახლეობა ამ ვარდისფერ სივრცეში ადრე სახლობდნენ, ვიდრე ინდოევროპული ტომები გამოჩნდებოდნენ ამ სივრცეში, რომელთაც დამხტური მოსახლეობისა და მისი განვითარებული კულტურის ძლიერი გავლენა განიცადეს. მარტო ივანე ჯავახიშვილი, სიმონ ყავჩიშვილი კი არ წერს. 1912 წელს მიხეილ წერეთელი აღნიშნავს, რომ ქართველები, რომელიც ჩვენს დიდ წარსულზე ვლაპარაკობთ, ზოგჯერ გონიათ, რომ ბაქი ბუქობთო და ეს მთელი მასალა, რაზეც ეხლა მე გეუბნებოდით, მან დაწერა სუმერული და ქართული, რომელიც გამოაქვეყნა 1912 წელს. ტიდე მარგველაშვილი იყო ქართველი კაცი, სწორედ ამ რუკასთან დაკავშირებით მინდა ვილაპარაკოთ მან დისერტაცია დაიცვა 1937 წელს გერმანიაში, სწორედ ამ თემებზე არის მასალა მოცემული. თუ სურვილი აქვთ მეგობრებს, მე შეგვიძლია გავაცნოთ შემდეგში. ასევე მარტო ისტორიული მასალებით არ ხდება ეს, არამედ არქეოლოგიური მასალებით არის დადასტურებული. ოთარ ჯაფარიძე, აკადემიკოს ოთარ ჯაფარიძე, სწორედ განიხილავს ამ სივრცეს ქართველთა განსახლებას. აი შემიძლია ერთი ციტატა წავიკითხო მისი წიგნიდან: ქართველურ ტომებს უძველეს ხანაში მარტო შავი ზღვის სანაპირო კი არ ეკავათ, არამედ შორს დასავლეთითაც, ეგეოსის ზღვის რეგიონშიც ცხოვრობდნენ და მჭიდრო გენეტიკური სიახლოვე აკავშირებდა აქ მოსახლე ადგილობრივ პელაზგებთან. ასევე ბერძნულ წყაროებში, აი მე შემიძლია ბატონო მალხას გაჩვენოთ, აი ეს არის ძველი კოლხეთი არგონავტების ტყუილებაში, პროფესორი აკაკი ურუშაძის წიგნია. აქ არის ყველაფერი მასალა ჩვენს შესახებ ძველ ბერძნულად და ქართული თარგმანი. ჩვენ რომ ევროპაში ვსახლობდით ადრე, ზღაპარი კი არ არის. არამედ აქ არის მასალა მოცემული. ყველა ქართველური ტომი, დაახლოებით 33 ქართული ტომია აქ დასახელებული, რომელიც განსახლებული იყო შავი ზღვის. შეგიძლიათ ჩამოთვალოთ? მაკრიელები, დოლიონები და ასე შემდეგ. სხვათა შორის მაკრიელებზე მინდა გითხრათ, რომ აპოლონიუს როდოსელი არგონავტიკაში წერს, რომ მაკრისელთა პელასგური ლაშქარი მოგვადგაო. ანუ მაკრიელი პელასგია. ანუ პელასგები და კოლხები ფაქტობრივად ამ წყაროების მიხედვით ერთნი არიან. მე შემიძლია მერე დავასახელო ბევრი სხვა მიმართულებით, რომ კიდევ შეგვიძლია გავაგრძელოთ, რომ ჩვენს კოლეგებს ჰქონდეს საშუალება საუბრისა. თუ გაგრძელეთ ბატონო. აი ახლა მინდა გავიხსენო არა მარტო არქეოლოგია ისტორიული, არამედ საეკლესიო პირებიც აღნიშნავენ, სხვათა შორის დონ კრისტოფორე დე კასტელი წერს ასეთ სიტყვას, ქართულადაც თარგმანი გვაქვს შესანიშნავი 1976-შია გამოცემული და ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავეცნოთ ამ წიგნებს, უნდა განვიხილოთ ქართველებმა ქვეყნიერება განანათლეს, ანტიკური ბერძნული სიბრძნე წარმოშვეს. ეხლა მე არ ვიტყვი იმას, რომ რამე გადაჭარბებულია აქა. ჩვენზე არავინ არაფერს არ დაგიწერთ, ისეთ რომ სრულად ეს სიმართლეს არ შეეფერებოდა მაშინ. ბატონო გია, გააგრძელეთ თუ შეიძლება. ოღონდ მინდა რომ მეცნიერულად დაასაბუთეთ ეს განსახლება ქართველების. მინდა რომ აი ჰაპლოჯგუფები და გენეტიკურად უკვე თანამედროვე კვლევა რომ აჩვენოთ ჩვენს მოსახლეობას. მე მინდა რომ ჩვენ ქართველებს ვუთხრა, დამამტკიცებელი მასალები გვაქვს, არა. ჩვენ აქ იმისთვის არ მოვსულვართ, რომ რამე ბაქიბუქობაზე გვქონდეს საუბარი. ყველა წერილობითი ძეგლი გვაქვს და გვაქვს უკვე 4000 წლის დამამტკიცებელი სახელმწიფოებრიობის დამამტკიცებელი წერილობითი ძეგლები და ამასაც გაგაცნობ, სადაც ნახსენებია ეს დეტალები. რადგანაც ქალბატონმა რუსიკომ ახსენა არგონავტები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არგონავტების მითი ეს 3400 წლის წინანდელია და თუ ჩვენ სურათს ვაჩვენებთ მეორეს, აი აქ არის მეორე სურათი თუ შეიძლება. აი სწორედ ქალბატონ რუსიკოს ვაჩვენებთ, აი რომ არგონავტები როგორ დაედევნა ჩვენი, ესე იგი, კოლხების გემები. აი ხაზი ჩანს და ნაწილი რომელიც ვერ დაეწია, აი თქვენ გზებს ხედავთ, ესე იგი ფაზისიდან, ანუ ფოთიდან გადის, მერე შავ ზღვის ჩრდილოეთ ნაწილს მიყვება სანაპიროს, შემდეგ დუნაის მიყვება და ჩადის ხორვატიაში. ბერძნული წყარო, არა მარტო ერთი კი არა, ბევრი წერს, ესე იგი კალიმაქე აღნიშნავს, რომ კოლხებმა დააფუძნეს ქალაქი, რომელსაც კოლხურ ენაზე უწოდეს პოლა. ქალაქ ხორვატიაშია დღეს. თქვენ ვიკიპედიაში რომ შეიხედოთ, ეს წერია. ეს არის ის კოლხები, რომლებიც არ გაყვნენ არგონავტებს ბოლომდე და იქ დასახლდნენ, უკან დაბრუნება არ შეეძლოთ, იმიტომ რომ ეშინოდათ. შემდეგი გზა ადის დღევანდელი ვენეციასთან ახლოს ადრიაში, ისე გადიან არგონავტები, თითქმის ავსტრიამდე, შემდეგ უკან ბრუნდებიან, ეს რუკაზე ჩანს, იტალიაში, აი მაგალითად იქ კუნძულია, ნახევარკუნძული, რომ ანუ შეიძლება კუნძული, სადაც ცხოვრობს აიეტის და კირკე, აიაიას დედოფალი. აი ესეა ცნობილი და აიაიას და მედეა, ესე იგი კირკესა და მედეას შეხვედრის ამბავი აქვს აღწერილი აპოლონიოს როდოსელს, რომელიც როცა მოუნდა კირკეს კოლხურ ენაზე დაელაპარაკა მედეა, ეს ცნობილია. მამი და ძმისშვილი. ხო, მამიდა და ძმისშვილი. ყოველ შემთხვევაში ის ტომები, რომელზეც თქვენ საუბრობდით მაკრელებზე, ერთ-ერთი ტომია, რომელიც ძირითადად დასახელებული იქ დოლიონები და სხვა ქართველური ტომებიც არის. თუ მესამე სურათზე ვაჩვენებთ, ეს მაკრიელები, ანუ პელაზგურ-კოლხური ტომები. მესამე სურათი თუ შეიძლება. სადაც ძველი ბერძნული წერილობით ძეგლების მიხედვით პირდაპირ წერია პელოპონესის ნახევარკუნძულს ქვია პელაზგია. ანუ მაკრელი, ეგრეთ წოდებული მაკრონები, რომლებიც გადმოსახლებული არიან კუნძულ ევბეადან, ზედა წერია რუკაზე, სადაც მაკრონები ეწოდათ. ევბეას მაკრისიც ერქვა, ევბეა მეზობელი მხარეა პელოპონესისას, რომელსაც უწინ პელაზგიად იწოდებენ. ეს არის აპოლონიოს როდოსელის არგონავტიკის ერთ-ერთი ციტატის განმარტება სქოლიასტისა. ამის გარდა ქართველური ტომების რაღაცა ნაწილი ისევე ბერძნული წერილი წერს ამას, რომ ნანას მეფობის დროსო გადასახლდა ერთი ნაწილი, ჰელანიკე მიტენელის აქვს ეს დაწერილი, მესამე სურათში თუ ვაჩვენებთ, თუ შესაძლებელია მესამე სურათი ვაჩვენოთ, პელაზგთა ერთი ნაწილი, რომელიც ელინებმა საბერძნეთიდან განდევნეს, დასახლდა იტალიაში, ტირსენიაში, ეტრურიაში. თუ შესაძლებელია ფოტო ვაჩვენოთ, სადაც გვაჩვენ მესამე ფოტო, ეს არის მეორე. თუ შეიძლება, რომელი? მესამე ფოტო. მესამე ფოტო. ხო, აი სადაც განსახლდა აი ეს კუნძული. მესამეა ეს. ეს მეოთხე ხო არ არის? მაშინ ეს არის მესამე. მეოთხე. მეოთხე გვაჩვენეთ. მეოთხე გვაჩვენეთ. აი სწორედ, აი აქ შეხვდნენ, პატარა კუნძულია იქ რომთან ახლოს, ცოტა ზემოთ, აი აქ შეხვდა კირკე და მედეა. ფაქტობრივად ეხლა მე გეტყვით კირკეს შვილებს რა ქვია სახელი. კირკეს შვილს ქვია ლატინუსი და რომუსი. ბერძნული ლათინური წყაროების მიხედვით. აი ეს თუ რომუსი რომის დამფუძნებელი. რომის დამფუძნებელი, აი ყოველ შემთხვევაში წავიკითხავ მე პლუტარქეს ციტატას. რომი დააფუძნა ოდისევსისა და კირკეს ვაჟმა რომუსმა, აი ესე პირდაპირ წერია. ჩვენმა დედოფალმა, ეს ქართველებმა სამწუხაროდ ვიწრო სპეციალისტების გარდა არ იცის. საბერძნეთის ტერიტორიაზე თესალია, თესალონიკი თუ ქალაქი, აი ესე მარტივად რომ ვთქვათ, იმის სივრცე ცოტა ქვემოთ, ქვია მედეასა და იასონის შვილის სახელი თესალოსი. წარმოდგება ადგილის სახელწოდება თესალია, რომელიც ამჟამად საბერძნეთის რეგიონია. ამას წერს დიოდორე სიცილიელი. კი ბატონო. შეიძლება ერთი კიდე რაღაც, რომ აი რითი არის მაგალითად როდოსელისთვის საინტერესო კიდევ ეს ტერიტორია. ჩვენი, ნუ აი ეს კოლხეთი. საინტერესოა იმითი, რომ აქ არის ის ტექნოლოგიური პროცესები, რომელიც უცხოა იმ ცივილიზაციისთვის. და ისტორიულად აღნიშნულია, რომ ოქროს მოპოვება, აი მე ციტატა არ მქონდა წაკითხული ყველაფერი. ჩვენ ხო არ დაგვირქმევია ოქრო მრავალი ქვეყანა ჩვენი ქვეყნისთვის. ეს დაგვარქვეს მათ, ხო? აი ეს სტრაბონის წინადადებას წავიკითხავ თქვენთან დაკავშირებით. კოლხეთის ქვეყნის სიმდიდრე, აი ესე წერს სტრაბონი. ოქროს, ვერცხლის, რკინისა და სპილენძის სიუხვე იყო არგონავტების ლაშქრობის ნამდვილი მიზეზი. იასონისა და მისი მდევარი კოლხების ლაშქრობის კვალი არის კრეტაზე, იტალიასა და ადრიანის, ანუ ვენეციის ახლოს. ყოველ შემთხვევაში ეს წერილობით ყველაფერი გვაქვს ჩვენ. აი ახლა მე მინდოდა გამეგრძელებინა ის განსახლების სივრცე რომ დავადასტურო. არიელების ქვეყანა, ეს სპარსეთის ჩრდილოეთ ნაწილია, კასპიის სამხრეთი ნაწილი, კასპიის ზღვის, მედიას სახელი ქვია, მიდია, ამას წერს ჰეროდოტე. გვინდა არ გვინდა, ნუ ყოველ შემთხვევაში წყაროში არის ეს მასალა და ახლა წარმოვიდგინოთ ჩვენ რა მასალა ხვდება თუ მეხუთე სურათს ვაჩვენებთ. მეხუთე სურათი თუ შეიძლება. აი, თქვენ გაინტერესებდათ მკვარ-არაქსის კულტურის მქონე ხალხის მიგრაცია. და ჰაპლოჯგუფები. ჰაპლოჯგუფები, ეს მინოსური კრეტა იქ ნაჩვენებია. ცოტა გააჩერეთ, რომ მაყურებელმა სურათი აი, იქ ზემოთ აწერია G2A, G1, J2A, T1A. იგივე არის მტკვარ-არაქსის კულტურის მონაცემები. აი ეს მრავალი რუკაა შედგენილი უკვე, ანუ მინოსური კრეტეს ტყუილად რომ ვთქვათ, შეცდომით დაარქვა ევანსმა, იმიტომ რომ ევანსი ცდილობს, რომ კაცის სახელი დავარქვავ იმ კულტურას, რომელსაც ინგლისური ტრადიციით არ აქვს ქალის დარქმევა და ეს ქალი, რომელიც ახლა კრეტას მართავს, ჯერ არ არის მისი ქმარი, მინოსის ქმარი გახლავთ პასიფაე. პასიფაეს დედას ჰქვია კრეტა. ეს არის ისევე ბერძნულ წყაროში კრეტა და მას აქვს მეფობა, ანუ როგორც ახლა აღვნიშნოთ, აი თამარ მეფე დაახლოებით ასეთი მეფეა. მის შესახებ მოზაიკები მთლიანად გავრცელებულია მთელ მსოფლიოში, განსაკუთრებით მეორე საუკუნის, ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნის რომაული ვილა არის აღმოჩენილი აღმოსავლეთ თურქეთის ტერიტორიაზე, სირიის ტერიტორიაზე, ესე იგი 15-20 მეტრი ფართობის ამ სიდიდის ოთახში მოხატულია ჩვენი დედოფალი, ანუ კრეტის დედოფალი მეფე პასიფაე, რომელიც ბრძანებას გაცემს დედალოსს და იკაროსს ეუბნება, რომ ავაშენოთ სასახლე კნოსოსისა, რომელიც არის დღეს 20025 000 კვადრატულ მეტრზე გადაჭიმული. სამწუხაროა, რომ ეს საზოგადოება ასე ნათლად არ იცის. ხო და ჩვენი მიზანიც ეგ არის, რომ საზოგადოებამ გაიგოს. აი ეს ყავს ძმები, რომლებიც ბერძნული წყაროების მიხედვით ყირიმს მართავენ. მეორე ძმა მართავს ეგვიპტეს, მზის ქალაქის დამაარსებელია აქტისი. ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი გვაქვს ეს ინფორმაცია და დაწერილია ტექსტობრივად ყველაფერი, რომელიც 560 ტომია ახლახან შეიძინა ჩვენმა ეროვნულმა ბიბლიოთეკამ ბერძნულ-ლათინური წერილობითი ძეგლები, რაც არის ყველაფერი შეუძლია ქართველებმა წაიკითხონ. ჩვენ გვჭირდება მასი წაკითხვა. რა თქმა უნდა, წაკითხული არის. ყოველ შემთხვევაში გითხარით, რომ აკაკი ურუშაძეს ეს ყველა მასალა კარგად აქვს შედგენილი და გვაქვს ეს მონაცემები. აი ის მინდა გითხრათ, რომ კიდევ მინდა გითხრათ, რომ რატომ განსახლდა ეს ხალხი? თუ სურათს ვაჩვენებთ მეექვსეს. მეექვსე თუ შეიძლება. აი მე გაჩვენებთ ეს იშვიათად არის ეს რუკა ნაჩვენები ჩვენთან. ასეთი ღვინის მცოდნე იყო ჰარემ დე ბლეი. ჰოლანდიელი წარმოშობით ინგლისელია და მას ეს წიგნი ეგერ არის წიგნი ნაჩვენები, სადაც დახატულია ღვინის, ანუ ვაზის კულტურის გავრცელება. შეხედეთ საქართველოდან როგორ ვრცელდება. ახლა მეორე ეს გაკულტურებული ვაზის გავრცელების მიმართულებები ზუსტად ემთხვევა იმას, რაც მე ადრე გაჩვენეთ რუკა, აი ეს რამდენიმე წუთის წინ. გენეტიკური გავრცელება. ხო, გენეტიკური გავრცელება. ახლა მე შემიძლია გაჩვენოთ მეშვიდე სურათზე თუ ჩქარა არის ესა მე, იმიტომ რომ ბევრი მამე მაქვს სათქმელი და მინდა მოვასწრო. მოვასწრებ. ხო, აი აქ აი შეხედეთ როგორც არის ვარდისფრად, აი ზუსტად ეს ქართველთა განსახლების ის რუკა, რომელიც ადრე არის შედგენილი სხვა ავტორების მიერ, ეს უკვე სოფლის მეურნეობის კულტურის შესწავლის, ვაზისა და ხორბლის კულტურის გავრცელების სივრცე არის. ანუ როგორც ჩანს ჩვენი დაკვირვებით, ქართველთა უძველესი ტომი 7-8 000 წლის წინ ან უფრო ადრეც შეიძლება განსახლდნენ, ამათ გაავრცელეს ეს კულტურა მთელ მსოფლიოში. ყოველ შემთხვევაში ამის მტკიცება გააკეთა მაკ გოვერნიმ, ეს იყო ამერიკელი და ქართველი მეცნიერი ბატონ დავით ლორთქიფანიძესთან ერთად. ეს ავტორი ახლახან გარდაიცვალა, ამერიკელი მეცნიერი. მას უნდა უმადლოდეთ, რომ ქართული ღვინის სამშობლო არის 8000 წლის მისი ნაშრომი. მე მგონი უფრო მეტის არის, ქალბატონ ანას თუ მოусმენთ. ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა რაც არის მსოფლიოში, რაც აღიარებულია ამას გეუბნებით ჩვენ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ არა ისეთნაირად ვიფიქროთ, რომ ეს შეუძლებელია. თუ მერვე სურათს ვაჩვენებთ, რატომ არის საქართველო მნიშვნელოვანი მსოფლიოსთვის? აი ეს არის აბრეშუმის გზა. როგორც ჩანს, ძველი წერილობით წყაროების მიხედვით, რომის იმპერიას კი არ ქონდა მარტო აბრეშუმის მოთხოვნა, არამედ ცოტა ადრეც ყოფილა, მაგალითად შუმერულ წერილობით ძეგლებში გვხვდება აბრეშუმი. ურუქში არის აღმოჩენილი მისი ბოჭკოები, ეს რა თქმა უნდა, ეს ალბათ ჩინეთიდანაა ჩამოტანილი. საოცარია ამ რუკაზე ინდოეთის კონცხს შრი-ლანკასთან ახლოს ქვია ლათინური წყაროების მიხედვით ანონიმ პერპულუსის პონტის ექვსინუსის წიგნში წერია ინდოეთის კოლხეთი. საიდანაც აქ წერს კოლხები ამზადებენ სელს, ქსოვილებს და ჩამოაქვთ, აი მაგალითად წერია, ესე იგი პირველ მეორე საუკუნეში ახალი წეთაღრიცხვის კომორნის კონცხს, ან კანია-კუმარის ჩრდილოეთ აღმოსავლეთით კოლხეთის ყურის ამჟამინდელი, ესე იგი დაარსდა ნავსადგური ინდოეთის კოლხეთი ეწოდა, საიდანაც კოლხებს გაქონდათ მაგალითად სპილოსძვალი, მარგალიტი, ძვირფასი ქვები და სანელებლები და ყიდიდნენ რომში. მაგრამ ეს გზა აქ თუ რუკას კიდევ კარგად ვაჩვენებთ, ძირითადი გზები არის სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ძირითადი გზა ყოველ შემთხვევაში საქართველოს ტერიტორიაზე გადის და აი ფაზისში, ფოთში, აი ამ ადგილას სწორედ ძველი წეთაღრიცხვის მეექვსე საუკუნეში, რადგანაც სტრაბონი წერს 80 ენა ისმის ამ ტერიტორიაზეო, მოიჭრა ესე იგი მსოფლიოში ფული. კოლხური თეთრი ცნობილი ძველი წეთაღრიცხვის მეექვსე საუკუნის საერთოდ პირველი ფული მოიჭრა ლიდიაში, მაგრამ საქართველოს ტერიტორიაზე ეროვნული ფულია მოჭრილი, აი ესე რომ ვთქვათ და დიოსკურიაში, ანუ სოხუმის ტერიტორიაზე კი საქალაქო ფულია მოჭრილი. აი ეს მასალები ჩვენ შევისწავლეთ არა მარტო ერთი მიმართულებით, წერილობითი ძეგლები, ყველა მე საერთოდ ძველი ეგვიპტურიც ვისწავლე და ძველი შუმერული ტექსტები და ნუ ვიცი ეს ენა, იმიტომ რომ ძველი მათემატიკური ტექსტების შესწავლის გამო დავინტერესდი ამ მიმართულებით. იმიტომ რომ ბაბილონის მათემატიკა ყოველ შემთხვევაში ეხლა იცის მათემატიკოსებმა, მათემატიკის ისტორიკოსებმა, რომ ძველი საბერძნეთიდან გაჩნდა კი არა, არამედ კვადრატულ განტოლებას, კუბურ განტოლებებს ხსნიან და არაჩვეულებრივი მათემატიკური შედეგები, პითაგორას თეორემაც კი გვაქვს. ოღონდ ისე არა თეორიულად ჩამოყალიბებული, არამედ პრაქტიკულად ამოცანებისთვის იყო საჭირო. ესე იგი წერილობითი ძეგლები, ისტორიული წყაროები, არქეოლოგიური, ეთნოგრაფიული, სოფლის მეურნეობა, ვაზისა და ხორბლის კულტურა, ანთროპოლოგიური მასალა იმდენად მნიშვნელოვანი გვაქვს, რომ გენეტიკაზე გესაუბრეთ, განსახლება, ლინგვისტიკა, ლინგვისტიკის კვლევები ჩვენ აი გამოვაქვეყნეთ ახაზოვანი წარწერების შესახებ რამდენიმე ეს ჟურნალი 24-ია სხვადასხვა ნომერში გამოქვეყნებული, აქ კი 10 დაიბეჭდა ენათმეცნიერების საკითხებში უცხოეთში საკმაოდ ბევრია დაბეჭდილი ლინგვისტური კვლევა ახაზოვანის წარწერებისა, რომელიც აღმოჩენილია კრეტაზე და საქართველოს ტერიტორიაზე, რომელიც ამტკიცებს ქართული სახელმწიფოებრიობის 4000 წელს, სადაც არის დასახლებული აია, კოლხეთი, ესე იგი მაკრიელი და ასე შემდეგ, ის ქართველური ტომები, რომელიც აბსოლუტურად პირდაპირ არის იდენტიფიცირებული. მე შემიძლია კიდევ რაღაც დამატებით გითხრათ. აი ეს არის წიგნი, სადაც ჩვენ პირველად დავიწყეთ ჯგუფმა, პელაზგური ჯგუფი ქვია, მათემატიკოსები ვართ ამ შემთხვევაში, პროფესორი თემურ ჩილაჩავა, პროფესორი გიორგი ფოჩხუა და მე. ეს ყველაფერი მათემატიკური და კომპიუტერული მოდელირებით შევისწავლეთ. ფაქტობრივად ამ მიმართულებით კიდევ დისერტაციას ვიცავ და შეგიძლიათ მობრძანდეთ 27 ნოემბერს ამ მიმართულებით ვიცავ. ანუ ამ მოდელირების საშუალებით ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ დემოგრაფიული განსაზღვრა გვქონდეს. ესე იგი 7000 წლის წინ ქართველური ტომები რიცხობრივად რამდენი იყო? მილიონი გამოვიდა. შემდეგ პროცესში 2500 გავიდა, რამდენი გახდა? პირველ საუკუნეში დაუშვათ ახალი წელთაღრიცხვიდან ძველ წელთაღრიცხვიდან და როგორ გაიშალა ეს? ეხლა რამდენი ვართ და რამდენი ვიქნებით? ხო, აი რამდენი ესეც შეგვიძლია ჩვენმა ჯგუფმა ეს დაადგინოს და გვაქვს. სხვათა შორის დიდ კვლევებსაც ვაწარმოებთ, ახლა ახალი კვლევებიც გვექნება, ნოსტრატული თეორიის თვალსაზრისით ჩვენ შეგვიძლია 15000 წლის წინ კაცობრიობა რამდენი იყო დედამიწაზე, ეს მათემატიკურად ზუსტი მათემატიკური გაანგარიშებით ხდება და ეს ძალიან რთული თეორია მათემატიკურად. კი, მაგრამ რა საინტერესო მეცნიერებაა მათემატიკა. აი, გიждები. აი ჩვენ კიდე გვაქვს წიგნი გამოცემული, მრავალი კრებული არის, ეს მრავალი ავტორის მიერ არის არგონავტიკა, მედეა და მითი და სინამდვილე, სადაც ჩემიც ნაშრომია, ეს კახა კალაძის დაფინანსებით გამოიცა და მადლობას ვუხდით ქალბატონ ნინო ჭუმბურიძეს, რომ მან ორგანიზება გაუკეთა ამ წიგნის გამოცემას. მინდოდა მეთქვა კიდევ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომლიც იშვიათად ვიცით ჩვენ. სად არის ეს ქალბატონები, მედეა, კირკე, აიეტი დაუშვათ და პასიფაე. სამწუხაროდ არ ვიცით, რომ ლუვრის მუზეუმებში შევდივარ და ჩვენი დედოფლებია გამოხატული. მე ეს ფოტოები დღეს მინდოდა მეჩვენებინა, მაგრამ ტელემაყურებელი არ მინდოდა გადამეტვირთა, თორემ მე მაქვს ეს გვექნება კიდევ ეს მასალები მოტანილი. ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ესე იგი აიეტი როგორ არის გამოხატული ძველი წელთაღრიცხვის მეექვსე საუკუნის ბერძნულ ჭურჭელზე. ზუსტად სახე ვიცით, მედეას სახე, მედეა სხვათა შორის პლუტარქი ამბობს, რომ მედეა როგორც მედეა არ არის ჯადოქარი, არამედ უბრალოდ ბერძნები აღწერენ, მეცნიერი ქალბატონია, იმიტომ რომ მან იცის ნავთი გამოიგონა და წერია პლუტარქეს, რომ პირველად ნავთი აჩვენა ბერძნებს მედეამ, ესე იგი ჩაყო რაღაც ჯოხი და ცეცხლი მოუკიდაო, ასევე მოუკიდაო იმებს, რა ქვია, მთელი ისა, რა ქვია, ესე იგი გვირგვინს ჰქონდა, ეტყობა ეს ნავთი შემოსხმული და მოეკიდა ცეცხლი და ასეთნაირად და რაც არ იცის ადამიანმა, ის გონია ჯადოქრობა. ძალიან განვითარებული ოჯახი იყო ესენი. ესე იგი საქართველოში ნავთიც იყო რა, ხან მედეამ ნავთის ზოგი მეტყვის რომ ეგრე გამოდის. არგონავტების მითის პერსონაჟები. აი ახლა მინდა გითხრათ სწორედ, რომ ესენი არ არიან მითის პერსონაჟები. აღმოჩნდა, რომ 1952 წელს მაიკლ ვენტრისმა წაიკითხა ინგლისელმა მეცნიერმა ბ კლასის ხაზოვანი წარწერები, რომელიც ბერძნულია, ეს არის ჰომეროსამდე, ჰომეროსის წინ ერთი 600-700 წლით ადრე, სადაც ნახსენებია იასონი, მედეოსი, მედეას ვაჟიშვილი, აიეტი, კოლხეთი, აია. ფაქტობრივად ამ მასალების მიხედვით ჩვენ განვსაზღვრეთ, ჩვენ კი არა, საქართველოს უკვე განსაზღვრული აქვს 3000 წლის ისტორია, თუმცა მეტია ჩვენი კვლევებით ახაზოვანის, რომელიც უფრო უძველესია ბ ხაზოვანთან შედარებით, 4000 გამოდის. ზემოთ დასახელებული ბერძნული ბ კლასის ხაზოვანი წარწერების მიხედვით, დადასტურებული სიტყვების მიხედვით, ქართული სახელმწიფოებრები 3000 წლის განსაზღვრა სწორედ ამ დოკუმენტების მიხედვით შეადგინა თამაზ გამყრელიძემ, აკადემიკოს თამაზ გამყრელიძემ და 1999 წლის 31 იანვარს ოფიციალურად ხელი მოაწერა საქართველოს პრეზიდენტმა ედუარდ შევარდნაძემ. იგივე პროცედურას ვთავაზობ უკვე, რა გერ იცის ბატონმა, 20 წელია ჩვენ სახელმწიფოს, რომ არის ეს დოკუმენტები, მასალები და ის თიხის ფირფიტები, რაც არის დადასტურებული, იმის მიხედვით, თუ ამ მეთოდით გავაგრძელებთ ჩვენ. ეს არ არის კიდევ ხაზგასმით ვეუბნები, ვინც ეს თემები არ იცის, იმისთვის ეს არის თითქოს ზღაპარი. ახლა მე გეტყვით. მაგრამ ეხლა მე მგონი დაიძრა ყინული ეხლა აქ ამ გადაცემაში მონაწილეობა უნდა მიეღო ჩემს მეგობარს დიდი ხნის და მასწავლებელს ასევე ალეკო ცინცაძეს, მაგრამ მოულოდნელად უცხოეთში წასვლა მოუწია. შემდეგ გადაცემებში მიიღებს მონაწილეობას. მე გეტყოდით. ქუთაისის უნივერსიტეტში შეიქმნა სპეციალური კათედრა, რომელსაც აფინანსებენ, ეს არის იბერიული ცივილიზაციის კვლევის, ასე ვთქვათ, კათედრა, რომელსაც აქვს უზარმაზარი ფუნქცია და უზარმაზარი მისია. და ჩვენ ყველამ ხელი უნდა შევუწყოთ ესეთ კვლევებს და ეხლა აქ რასაც ვსაუბრობთ, ეს არის ფაქტიურად ქართული ერისთვის სამოქმედო პროგრამა, რომ ჩვენ უნდა გავახსენოთ ჩვენს მოსახლეობას, ვინ ვიყავით, რანი ვიყავით და რა როლს ვთამაშობდით. ხო და დგება ის დრო, მე მგონი რომ ქართველი ერი უნდა გაიმართოს წელში და ამაყად თქვას, რომ თქვენ ჩვენ რო ჭკუას გვასწავლით, ვის სახლში ცხოვრობთ და ვინა ხართ თქვენ საერთოდ, ხო? მე რო ვიყავი რომში მაგალითად და იგივე ფლორენციაში, რაც თქვენ თქვით ეხლა რა რუკას დახას. ყველა ამბობს, ყველა გიდი ამბობს, რომ ეს რომაული კულტურა და ეს რომაული, ასე ვთქვათ, ბარელიეფები თუ ძეგლები არის გვიანდელი და ადრინდელი აქვთ გამოფენილი და ეს ადრინდელი ვინ იყო? ეტრუსკები არ იყვნენ და პელაზგები არ იყვნენ იქითა მიმართულებით? ეგრე არ არის ზუსტად? ასე წერია მათ დოკუმენტებში. თუ მუზეუმის ექსპონატებს ნახავთ, ყველა არის აგრიწული. მე იმიტომ მოვითხოვე ლუვრის მუზეუმში, აბა სად არის ეს დოკუმენტაცია და როცა თქვენ ცოტა ფულს გადაიხდით, ანუ სახელმწიფოებრივად ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში სახელმწიფოს არასოდეს არ დაუფინანსებია ჩვენი კვლევები, ეს იყო კერძო პირების, ისევე როგორც ვთქვათ, უცხოელები, ავსტრიელები და ინგლისელების მიერ დაფინანსებული და ქართველიდან მაგალითად ხო და როგორ შეიძლება სახელმწიფო ესეთ კვლევებს არ აფინანსებდეს? ხო, სამწუხაროდ არ ვიცი, ვერ იგებენ ინფორმაციის მნიშვნელობას და საერთოდ პოლიტიკურად თუ ჩვენ ასე წარმოვდგებით სწორად, მაშინ გამტკიცებული ქვეყანა შევიქნებით. სხვა შემთხვევაში მე როგორც მეცნიერი ნაფიქრი ვარ ამებზე, როგორ უნდა ჩამოყალიბდეს ქართული სახელმწიფო. მე მინდოდა ანთროპოლოგიური მასალაზე მესაუბრა. ყველასთვის ცნობილია ბლუმენბახი და ყველა თეთრკანიანს ქართველებმა, მე ბევრჯერ ვთქვი სხვადასხვა ტელევიზიაში, ქართველი ქალის თავის საპატივცემლოდ დაარქვა და ეს მთელი ისტორია მე ჩამოვაყალიბე, ჩავედით გეტინგენის უნივერსიტეტში, პრომეთეუსი იყო ესეთი ორგანიზაცია, რომელმაც დააფინანსა და ჩვენი ბრძოლით მოვიპოვეთ ეს დოკუმენტაცია. ამის გარდა იქ სხვა თავის ქალებიცაა ქართველი. ცოცხალი ქალბატონი იყო ეს 1792 წელს რუსეთ-თურქეთის ომის დროს ყირიმში დაიჭირეს ულამაზესი ქალბატონი, ნუ ხარამხანაში იყო ეს ქართველები დატყვევებული და მერე ჩაიყვანეს მოსკოვში საჩვენებლად რომ ულამაზესი ქალია და დაიღუპა ეს ქალი ამ იმაში. გამოიძახეს სპეციალისტი ჰილტერბრანტი მოსკოვში, ექიმი და შეამოწმეს ყველანაირად და მერე ეს თავის ქალა მან წაიღო თავის სახლში, ეს იმ სახლშიც ვარ ნამყოფი მოსკოვში ავამოწმეთ, მერე გადააგზავნა თომას აშთან პეტერბურგში თომას აშმა გადააგზავნა, ეს ისევე გერმანელი იყო ძალიან ცნობილი ფელდმარშალი რუსეთის არმიაში, პეტერბურგიდან გააგზავნა ბლუმენბახთან, იმიტომ რომ მას დისერტაცია ჰქონდა დასული გეტინგენის უნივერსიტეტში. სწორედ ბლუმენბახმა თავის თეორია 1795 წელს ამ თავის ქალის გამო მთლიანად გადააკეთა თავისი დისერტაცია და 230 წლის წინანდელი კალმით ნახატი ახალგაზრდა ქართველი ქალის მშვენიერი გამოსახულება წერს ასე. და მთელი ანთროპოლოგები შეკრიბა მაშინ და იმდენი წერილები წავიკითხე მათი მიმოწერისა, რომ ესე იგი ისე აღწერენ ქართველ ქალს, რომ საოცარია, რომ ეს ჩვენ არ ვიცით. ესე იგი მან თქვა, ესე იგი ასეთი რამ, კავკასიური სახესხვაობა, ანუ თეთრი მოდგმა, ეს სახელწოდება ავიღე კავკასიის მთების სახელიდან ორი მიზეზის გამო. იმიტომ რომ მისი მახლობელი ტერიტორია განსაკუთრებით კავკასიის ქედის სამხრეთი ფერდობი წარმოშობს ადამიანთა ყველაზე ლამაზ მოდგმას. საოცარი ამას რომ როცა ლათინურად კითხულობთ, გულისხმობ ქართველებს. ყველა ფიზიოლოგიურ მიზეზებით ასე ჩანს, რომ კაცობრიობის თავდაპირველი საცხოვრისი თუ სადმე უნდა განვათავსოთ, ყველაზე დიდი ალბათობით სწორედ ამ რეგიონში. ეს ჩანაწერი მას ხელზე აქვს ჩაწერილი ის დოკუმენტიც მოვიპოვეთ 1795-ში ხო გამოაქვეყნა წიგნად 1793 წელს და წერს ულამაზესი ქართველი ქალი, ჩემი მშვენიერი ნაზი კალმით ნახატი ქართველი ქალი. არ ვიცი და რასაზე თქვი რა, ეს კავკასიური რასა, დიახ. ყველას აბსოლუტურად წერია კავკასიური. ყველა თეთრკანიანის რასა წერია კავკასიური. გეტყვით ეხლა ჰეგელი ცნობილი ფილოსოფოსი ეყრდნობა ბლუმენბახს და პირველ რიგში კავკასიურ მოდგმაში განხორციელდა სულის თავის თავთან სული ერთიანობა. ეს ცნობილი ციტატა და მე შევეკითხე ჩემს პროფესორს და მან მითხრა რომ ეს ქართველებს არ ეხებაო. მეორე გვერდზე ზუსტად ეწერა და ვაჩვენებ ჩემს პროფესორს, რომ კავკასიურ მოდგმას ესე იგი კავკასიურ მოდგმაშიო მე ვგულისხმობ ქართველს, ჩერქეზს და იტალიელსო. ნუ ამ შემთხვევაში იტალიელებს ახლა როგორ აქვს ეს არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იტალიელები ჩვენები ყოფილან, ახლა რაც რო გაგვაჩვენე, ეტრუსკები ყოფილან და მოკლედ მე გეტყვით რომ მე მინდოდა მენახა ამერიკაში ეს ტერმინი შემონახულია დღემდე ბატონო მალხას, კავკასიური თეთრი ადამიანის განსაზღვრელა და ბარაკ ობამას ოფიციალურად წერილი მივწერე, რომ ვიცი რომ დედა თეთრკანიანია, დედა ყავს ებრაელი და მის გრაფაში არა მარტო თავისი გრაფა წერია წარმოშობის, არამედ მამის, დედის და სხვა გრაფები, ოფიციალური დოკუმენტი აგერ მაქვს, სადაც წერია დედის გრაფაში, თვითონ თავის გრაფაში black წერია, ანუ შავი და დედის გრაფაში კავკასიური. აი ეს ტერმინები ჩვენ ეს ტერმინი მერე მან რა ქვია სტალინმა ამოიღო და ევროპეიდული ჩვენთან ამოღებული იქნა. კი ბატონო და ევროპეიდული რასა და ბლუმენბახს ძალიან დიდხანს ცოტა აშაყირებდნენ იმაზე რომ ამასო ეს ისე უყვარსო ეს. დიახ. ეს რა ქვია მაგრამ ბლუმენბახია არ გეგონოთ რომ ეს არის როგორც ფიზიკაში ნიუტონი ასეთი ტიპის არის ანთროპოლოგიაში. გვინდა არ გვინდა ეს ყოველ შემთხვევაში იყავით ბოლოს გოტინგენში? ესე 2019 წელს. ანუ ის საცავებში რო იყო მეორე მსოფლიო ომის დროს არ განადგურდა ეს თავის ქალა ნამდვილად ხო? არა, თავის ქალა თავის ადგილზეა, მაგრამ ეგონათ კიდევ ადგეულ პროფესიონალებს რომ რაღაცა მასალები დაიკარგა და მე ეს მოძებნილი მქონდა ისევე გერმანიაში სხვა მუზეუმებში. მხოლოდ აი ეს თავის ქალა და თავის ქალები და ანთროპოლოგიური, არამედ წერილობითი ძალიან სერიოზული ყველა დოკუმენტი გვაქვს ჩვენ. დოკუმენტები იყო იქ გოტინგენის უნივერსიტეტის და ფილფონაშის ყველა ჩამოვიტანეთ ეს მასალები. რაც თქვენ ისაუბრეთ, იქედან გამომდინარე, ეხლა მე ყველას მინდა რომ მოგიწოდოთ, რომ ეხლა დავსახოთ გეგმები, რომ ეს ინფორმაცია როგორ მივაწოდოთ სისტემურად, რომ სახელმწიფომ აიღოს ეს, სკოლებში შეიტანოს, სახელმძღვანელოებში შეიტანოს. რისთვის არის საჭირო? და რისთვის არის საჭირო? გისმენთ ბატონო ბაკურ. თქვენ ბევრი გაქვთ პატარა ჩადგმას გავაკეთებდე სანამ ამ კითხვას უპასუხებ და ახლობით ასეც და რაღა ისტორიული მიმოხილვა გვაქვს, კიდე ერთ პატარა რაღაცას გავიხსენებდი აღორძინების ეპოქას, ხო? კი ბატონო. და რენესანსი ეს არის ძველის გახსენება, ხო? ძველის აღდგენა. და რისი გახსენება და რისი ძებნა იყო ეს და რისი თავიდან აღორძინება იყო. ეს იყო ჰომეროსამდელი ეპოქის. კულტურის, ჰომეროსამდელი არსებული ცივილიზაციის. და რა იყო ეს? ეს იყო პელაზგური კულტურა. კი ბატონო. ანუ ევროპელები მე-10 საუკუნეში ფიქრობდნენ და ოცნებობდნენ, როგორ გადმოეღოთ ეს კულტურა, როგორ აღედგინათ ცხოვრების ეს წესი, რასაც რეალურად ფაქტიურად ევროპელებს ქართული ცოტა უხეშად ვიტყვი, მაგრამ მოპარული აქვთ ყველაფერი პელაზგურ-ეტრუსკულია და დაერქვეს, რომ არის ეს ევროპული. სინამდვილეში. არა, მოპარული კი არა, ამაზე დგანან. დგანან, ხო, გადმოღებული აქვს, უბრალოდ არ მიყვებიან ბოლომდე, რომ ეს კოლხეთში მოდის. ხო. რომ ეს საქართველოში მოდის. კი ბატონო. რომ ეს არის და დღეს ის რაც დღეს საქართველოში არსებობს, ხო? ეს ყველაზე მეტად თავშენახული, ყველაზე მეტად კიდევ უფრო კონსერვირებული ის ძველი კულტურა. რასაკვირველია თავისი რა უნდა გავაკეთოთ? ხო? რა უნდა გავაკეთოთ? და რა არის ეს? ეს არის ყველაფერი ეს რასთან მივდივართ? ადამიანთან, ანუ ღირებულებათა სისტემასთან მივდივართ. რა თქმა უნდა. არა? ჩვენი საგანძური საბოლოო ჯამში რა არის? არა ის ვთქვათ 96 სანტიმეტრიანი, არა ფესტოსის დისკი, რომელიც ერთიც, მეორეც, მესამეც და მემილიონეც უძვირფასესი განძია და მტკიცებულებაა მხოლოდ და მხოლოდ იმისა, რომ ეს უძველესიდან მოდის ეს კულტურა, ეს ცივილიზაცია, ხო? საბოლოო ჯამში ჩვენი საგანძური არის ღირებულებათა სისტემა. აბსოლუტურად გეთანხმებით. რომელსაც დაცვა მოვლა ჭირდება, რომელსაც ზრუნვაა საჭირო. არა? ხო და აქ სტრატეგიაა საჭირო, აქ ფიქრია საჭირო, როგორ გავაკეთოთ ეს. შენ ნაფიქრი გაქვს, აქეთ პროგრამა გაქვს გაკეთებული, ეროვნული პროგრამა ქართველთა განვითარების ისტორია, როგორც სახელმწიფოს მოდერნიზაციის საფუძველი. ხო, ნუ ეს პირველი ჩანახატებია ამ პროექტის და ვნახოთ როგორ განვითარდება. ვფიქრობ, საინტერესოა და მსჯელობაც შეიძლება მის გარშემო. დღეს არა შემდგომში ვისაუბროთ ამაზე, მაგრამ ვთქვათ ის, რომ მთავარი ამოცანა ღირებულებათა სისტემა. უფრო სწორედ დავაზუსტებდი ღირებულებათა სისტემის იერარქია, რომელიც უნიკალურია ქართველ ადამიანში თავმოყრილი. ხო და კიდევ ერთ რაღაცას ვიტყვი, რატომღაც აი აქცენტი კეთდება მუდმივად სამწუხაროდ, ეხლა მე ინჟინერი ვარ, მაგრამ ამას არ უნდა ვამბობდი, მაგრამ ინჟინრებზე, რაღაცა ფინანსისტებზე და ასე შემდეგ და ნაკლები აქცენტს აკეთებს სახელმწიფო აი ამ ისტორიკოსებზე, ანთროპოლოგებზე, გენეტიკოსებზე, მეცნიერებზე, რომლებიც იკვლევენ აი ამ უზარმაზარ დიდ შრეს, რასაც ქვია ქართული სულის. არც ერთი ძლიერი სახელმწიფო საკუთარი მომავლის გეგმარებას არ აკეთებს ისტორიკოსების გარეშე. ისტორიკოსებმა, რომელმაც ღრმად იციან ძველი კულტურა, ძველი ცივილიზაცია, ძველი ეგვიპტე, ძველი ჩინეთი, ძველი გამიგეთ. რომელმაც ღრმად ამ ცოდნის გარეშე ისინი არ გეგმავენ მომავალს. ჩვენის ხელის გულზე გვაქვს ყველაფერი. აგერ უამრავ წიგნებში თავმოყრილი, ჯერ არ ვკითხულობთ, მერე არ ვასწავლით, მერე არ ვითავისებთ, მერე ეს არ ვხელმძღვანელობთ ყველაფერი ამით. და ეს საჭიროა იმისთვის, საბოლოო ჯამში ისე და ისე ვიძახი, რომ საჭიროა ჩვენი ღირებულებათა სისტემის დასაცავად. აბსოლუტურად გეთანხმებით. რომელიც არის საგანძური, კაცობრიობის საგანძური. იქ გვაქვს რაღაცეები, რაც მოშურნეობა მაგალითად, რამაც თავის დროზე ეტრუსკების დაღუპა, ხო? ის რასაც დღესაც აი ჩვენ თვალწინ ყოველ საღამოს და ყოველდღე ვაკვირდებით, არა? როგორ ჭიდაობა, მეშურნეობა და შრომისადმი დამოკიდებულება, ხო? არის რაღაცები, რაც ალბათ საზრუნავია, ჩასასწორებელი გვაქვს, ამაზე ზრუნვა საჭირო. მაგრამ ეს არის მთავარი. ეს უნდა იყოს ჩვენი რაკურსი და ყველაფერი ის, რასაც ბატონი გია ლაპარაკობს, რასაც ქალბატონები ბრძანებ, ეს მხოლოდ და მხოლოდ ინსტრუმენტებია, საშენი მასალაა. ფუნდამენტია, ბეტონია, ცემენტია, სამტკიცებელი იმისათვის, რომ ამას მოვლა და პატრონობა ჭირდება. ხო და მოვლა და პატრონობა როგორ ჭირდება? ხო მეთანხმებით? დიახ, ასე არის. აქ ამახსენდა ეხლა ქართულ შემოჭრილ სიტყვებს კი არ ვამბობ, ჩვენი სიტყვებისაა დასული. ხო, ეგ არის. აი მაგალითად, აი კარგი აი მაგალითად დამტკიცებულია, სრულიად დამტკიცებულია ჰომეროს ილიადაში და ოდისეაში ოქროს საწმისი დერმანს კი არ უწერია, არამედ ქართული სიტყვა ტყოვა უწერია, ტყავი. აი წარმოიდგინე, რომლის ფორმა ბერძნულში ადრეულ პერიოდში, აი თიხის ფირფიტებზეც კი არის. აქ ესე იგი ჰომეროსამდე 600 წლით ადრე, ანუ არგონავტების მითი, რომ რეალურთან არის დაკავშირებული, რეალურ ესე იგი გადაადგილებასთან, ანუ სავაჭრო გზების განვითარებისთვის, ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებისთვის, ეს ნამდვილად მოხდა და ეს სიტყვა დაფიქსირებულია. ამის გარდა ბერძნულ წერილობით ძეგლში წერია სიტყვა მოლი, რომელიც არის ერთ-ერთი ყვავილის სახელი, რომელიც იქვე უწერია, რომ ეს კოლხური წარმოშობისაა. რამდენი რამ გითხრათ, რომ კოლხებს აქვსო აპოლონიუს როდოსელი ცნობილი ციტატა, რომელიც არის, აი ეს მინდა წავიკითხო, ქართველებმა უნდა იცოდნენ ეს. აპოლონიუს როდოსელი წერს: კოლხებს შენახული აქვთ თავიანთ მამათა ნაწერები ამოკვეთილი კვირბებზე, ეს თიხის ფირფიტებია, რომლებზედაც მოგზაურთათვის ნაჩვენებია ზღვისა და ხმელეთის ყველა გზა და საზღვარი. ყოველი მხარე, თუ არ დადიან ესენი, როგორ იქნება ეს მოცემული? ხო და აი ეს ამაზე წერდა აპოლონიუს როდოსელის ამ ციტატასთან დაკავშირებით წერდა ცნობილი გეოგრაფი, გეოგრაფიის ფუძემდებელი გერმანელი მეცნიერი კარლ რიტერი 1861 წელს, რომ კირბები იყო ფირფიტები და მათ კოლხები იყენებდნენ, ანუ კარტოგრაფიის გამოგონება როგორც ასეთი ბერძნული ცივილიზაციამდე ქონდათ კოლხებსო. აი ჩვენთან ეს ძალიან ცნობილი იყო ჩვენთან, ყოველ შემთხვევაში წმინდა მღვდელმოწამე კირიონ მეორეს თავის წიგნში ცნობილი წიგნია და სამწუხაროდ ესეც არ ვიცით, ესე იგი კულტურული როლი ესე იგი ივერის კულტურული როლი რუსეთის ისტორიაში. საოცარია ეს წიგნი, რუსულად გამოცემულია 1910 წელს და წავიკითხოთ, ქართული თარგმანებიც არსებობს, სადაც წერია, რომ საოცარი რამ, რაც ეს მე მოგიყევით, ყველაფერი მას მოსაზრებები აქვს სხვადასხვა ავტორებებიდან და მოტანილი. და თიხის ფირფიტებზე, ამ კვირბებზე წერს, ეს ფირფიტები უდავოდ იყო პირველი ჩანაწერები და სავსებით შესაძლოა, რომ ისინი ჰეროდოტეს თვალწინ ჰქონოდა. აი ასეთი ისტორიული მასალები, ნუ ჩემი კვლევების თანახმად მე მარტო ეს ისტორიული მასალა იმისთვის დამჭირდა, რომ მე კლასის ხაზოვანი წარწერების ამოკითხვა პროტო-ქართლურ ენაზე, რომელიც ჯერ არ არის ქართულ მეგრულ ლაზურ სვანურად დაყოფილი, ამ ენის ტექსტები გვაქვს 1427 თიხის ფირფიტაზე, მთლიანად წაკითხულია 500 კერძო პირის სახელი ვიცით. ტოპონიმები, მაგალითად ლასითი, რომელიც დღემდე არის კუნძული კრეტის აღმოსავლეთ ნაწილს დღესაც ქვია. ამის გარდა სახელების გარდა ტოპონიმები გვაქვს აია, კუტაია, კუტაისის მსგავსი სახელი. აი კუნძულ სიცილიაზე ბევრი ვნახე ქართული წარწერა. აი მაგალითად რომ მე გავაგებინო ქართველებს, მაგალითად ინგლისელები რომ გადადიან ამერიკაში, თავიანთი ტოპონიმი მიაქვს. ასეთი იყო ჩვენი ქართველები რომ მიდიოდნენ თავიანთ ტოპონიმებს ავრცელებდნენ. ყოველ შემთხვევაში ახაზოვან ტექსტები ჩვენ უკვე სრულიად გამოვაქვეყნეთ და ახლა რამდენიმე წიგნს გაჩვენებთ, რომ ეს არის კემბრიჯში გამოცემული ჩვენს კვლევაზე, აქ 400 გვერდიან წიგნში 250 გვერდი ჩვენი კვლევის მიმოხილვა 2010 წელს დაწერილი. ბრავო, ბრავო ბატონო კუკია. ხო, ამის გარდა არის ანტლატიპედია, ენციკლოპედია, რომ ირლანდიაშია გამოსული. ნუ ყოველ შემთხვევაში ფესტოს დისკოზე ნაკლები ვისაუბრე, მე დღეს საერთოდ არ მitქვია ბატონმა შემახსენა. შემდგომ აი აქ ენციკლოპედიას გადაშლით ფესტოს დისკოზე წერია, რომ ის არის დაწერილი უძველეს პროტო ქართველურ ენაზე. რითიც მტკიცდება ის, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ. ეს ხალხი არც ერთი არა ქართველი. ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენ რომ ამბობთ ევროპელებმა, ძირითადად მე ევროპელებმა და ამერიკელებმა მაღიარეს, ყოველ შემთხვევაში როცა თქვენ ობიექტურად დადევთ ობიექტურ მასალას მეცნიერებაში, ეს ყოველ შემთხვევაში მე წავიკითხე მოხსენებები და დაიბეჭდა ჰარვარდში, კემბრიჯში, ოქსფორდში, სორბონის უნივერსიტეტში, საბერძნეთში და ასე შემდეგ. კეიპტაუნშიც კი ვარ ნამყოფი, საერთაშორისო კონგრესი იყო ლინგვისტთა. ჰონგ-კონგში, ავსტრალიაში, ყველგან სადაც მე შემეძლო ეს ყველაფერი დააფინანსა კერძო პირებმა და დიდ მადლობას ვეუნები კომპანია ღვინის კომპანიას ხარებას, რომელმაც ძალიან ბევრი ფული დახარჯა ამ მიმართულებით. ღმერთმა გაუმარჯოს. თუ ჩვენ ამ მიმართულებას გავაგრძელებთ, აი სწორედ რომ გავაგებინოთ ევროპელებს და სხვებს, ევროპელებს კი არა, ქართველებს უნდა გავაგებინოთ. პირველ რიგში ქართველებაც რომ არ იციან, ვიცი, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ იმ გზაზე ვიბრძვით. ეხლა ამ გადაცემის მაგივრად შეიძლება უყურებენ რაღაცა ისტერიკებს, სადღაცა რომელიღაც არხებზე ეწყობა ერთმანეთს თავზე ქოჩორს აგლიჯავენ და ჭიდაობენ და ჩხუბობენ და იძახიან პარლამენტში შეგვიშვით, არ შეგვიშვით და უშვი ქოჩორს ხელი და ეხლა ეს უფრო მნიშვნელოვანია თუ ის? აი ესე იგი ახაზოვანი წარწერები მე მთლიანად ამოვიკითხე, რამდენიმე შეგიძლია ერთი ტექსტი წაგიკითხოთ. ღვინის ჭურჭელზე არის, რომელიც არის 1000 ლიტრიანი, გეტყვით, იმიტომ რომ უნდა იცოდეს ხალხმა, რომ 3525 წლის წინანდელ ღვინის ჭურჭელზე, ქვევრზე, ანუ პითოსზე, რომელიც 1000 ლიტრიანია, ზედ ორი სტრიქონიანი წარწერა და ზედ წერია: დიდი კასრი, სასმელი, ახლა ათენა მიწისა შეპირდა ტიტიკუ. აი ამ ადგილზეც ვარ ნამყოფი, სადაც ეს ნახეს, ნუ ყველა დეტალი მუზეუმებში, 46 მუზეუმში ვარ მთელ მსოფლიოში ნამყოფი, ყველა არქეოლოგიურ ადგილას, ყველა დოკუმენტური მასალა ჩემ მიერ გადაღებული და ჩამოტანილი გვაქვს, ანუ საძებნი არაფერი არა გვაქვს, უამრავი წიგნის გამოცემა პოპულარული სამეცნიერო, შეგვიძლია თუ დაგვეხმარებიან თუ არა და ეს ისტორიას ისედაც აქვს და დარჩებად, მაგრამ საზოგადოებამ ეს სამწუხაროდ ეს არ ეცოდინება და ამის გარდა მე გეტყოდით რომ აია წიგნებზე კაი მე მგონი ფილმების გაკეთებაა და აგერ გვყავს რუსული. თიხის ფირფიტებზე ბეჭდები არსებობს, სადაც ზედ აწერია, რომელიც ჩვენი ამოკითხვით კრეტული იეროგლიფებია, ასევე აიეტის სახელი, თიხის ფირფიტა არის ასეთი, რომელიც ბეჭედია. ანუ ადამიანს ჰქვია კრეტაზე აიეტი, რომელსაც აქვს ბეჭედი. ეს ბეჭედი ხო უბრალო კაცს არ ექნება. და ამის შემდეგ არის კიდევ სხვა წარწერები, რომელშიც მოცემულია კუტაია, აიაია, ლასითი და სხვა ტერმინები, ტოპონიმები, რომელიც აბსოლუტურად ჩვენს კულტურასთან არის კავშირში და ერთი კითხვა ყველასთან. ჩვენ ეხლა მაინც ევროპისკენ წავედით და ჩვენი ჰაპლო ჯგუფები აზიაში არ არიან? როგორ არა, აზიაში ამაზეც გვესაუბრა. შუამდინარეთში გვაქვს ჩვენ მიხეილ წერეთლის ნაშრომი 1913 შუმერებისთან დაკავშირებით. სუმერებს ქვია ორიგინალურად, ნუ ძველი წყაროების უფრო ადრეული არა, მაგრამ მოგვიანო პერიოდის ქიენგირი ქვია ქვეყანას და ენას ქვია ემეგირი. მათენა, სულ სხვა სახელებიც კი არის იქ ნახსენები, ყოველ შემთხვევაში ქალბატონ ნანასაც აქვს ბევრი მასალა ამ მხრივ დაწერილი და ჩვენ გამოვიკვლიეთ მიხეილ წერეთლის ის მასალები, რომელიც 200 სიტყვის თანხვედრა შუმერულთან 5000 წლის წინ დღემდე 200 სიტყვა რომ შემოინახა და აქედან 150 ნამდვილად თანხვედრაში არის და ეს არის ეკონომიკური ურთიერთობების დროს, ესე იგი შუამდინარეთის ცივილიზაციას სჭირდება ეს ხე, ტყე, ჭირდება მეტალები, ამიტომ ჩამოდიან, ანუ ამოდიან. სხვათა შორის ამ ადგილებს ისინი ეწახიან ზენამიწას. ზენარსოფელი რომ გაგვივგია ქართულად, ფაქტობრივად ასეთი სახელი, აი შავი ზღვას მოგვიანებ პერიოდში ისევ რუსულ ტექსტებში ზედა ზღვა ქვია. ნუ ეს დეტალები ყველაფერი ცნობილია იქ ბევრი ურთიერთობები ურარტუსთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ურარტუ. ახლა ამ ბოლო დროს გამოვაქვეყნე, სამწუხაროდ ბევრმა სპეციალისტმა არ იცის, რომ ძველწინაღრიცხვის მეშვიდე, მერვე საუკუნის რუკა არსებობს თიხის ფირფიტაზე ბაბილონში გაკეთებული, სადაც თიხის ფირფიტაზე წერია ურარტუ, ანუ არარატი და ცოტა ზემოთ აწერია დიდი მთები, სადაც მდებარეობს აი ეს ზუსტად დახატის საოცარი, ახლა მე ეს ყველაფერი აქ მაქვს მოტანილი, მაგრამ ეხლა ვერ ვაჩვენებთ და აი ამდენი კომუნიკაცია პროტოქართველურ კულტურასა და მათ შორის ძალიან დიდია, არა მარტო აქ, არამედ პაკისტანამდე ჩადის, სამწუხაროდ ესეც არ ვიცით, იმიტომ რომ პაკისტანში, ანუ ინდის ხეობაში სავაჭრო, მე გზები გაჩვენე თქვენ სავაჭრო გზებით, ინდის იმაში შედის, ხალხმა არ იცის, რომ ინდის ხეობის ზედა ნაწილს ალექსანდრე მაკედონელის პერიოდში დაერქვა ინდოეთის კავკასია. და იქ ბევრი ტოპონიმები არის კავკასიური, იქ გადატანილი. ეს ალბათ ალექსანდრე მაკედონელს უკავშირდება, შეიძლება ადრეც ყოფილიყო, მაგრამ წერილობითი წყაროები ასე გვეუბნება. პაკისტანის ტერიტორიაზე, რომელზეც დღეს გამოაცხადა უფრო სწორად ადრე, ერთი წლით ადრე ინდოეთმა, რომ ვინც გაშიფრავს პაკისტანის ტერიტორიაზე წერილობით ძეგლებს, მილიონ დოლარს გადაუხდის მშიფრავებს. ნუ იქ პაკისტანში, ანუ ამ ტერიტორიაზე არის ხარაპას კულტურა, რომელთანაც შეგიძლია რომ გაშიფრო, მე მყავს ნაცნობები პაკისტანში. ვერ ვიტყვით ამას, იმიტომ რომ შეიძლება ადრე თქვა. საინტერესო ყველაფერი. ურთიერთობა, კომუნიკაცია, იცოდეთ რომ მე მარტო მათემატიკოსი არა ვარ, ან ლინგვისტი, არამედ ეკონომიკის დოქტორიც ვარ. ფაქტობრივად ეს შესწავლილი მაქვს მე მთლიანად, ეს წერილობითი ძეგლებით, ყველა დეტალით, ნუ პაკისტანში არ ჩავსულ ვარ, მაგრამ ერაყში ნამდვილად ვიყავი, სადაც პირველად ურუკში პირველი დამწერლობითი დოკუმენტები არის ნაპოვნი და ეს და ჰაპლოჯგუფები არის შესწავლილი ამ აი ეს ნაწილი არ არის შესწავლილი, როგორც ეხლა მე გითხარით ევროპისა, ეტრუსკების, პელაზგების, ეს უკვე შესწავლილია რამდენიმე სამეცნიერო ჯგუფები, 21 კაცი შედის ერთ კვლევაში. წარმოიდგინეთ ამ ჰაპლოჯგუფებთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი გვაქვს სალაპარაკო დოკუმენტური მასალები ბევრი გვაქვს დღეს ძალიან მოკლეება და იმედით მივდივართ, რომ ქართულ საზოგადოებას კიდევ მეტად ვეტყვით ამ ინფორმაციას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ბევრი რამე ძვირფასო ტელემაყურებლებო მიუთითებს იმას, რომ ძალიან მაგარი ერი ვართ. უბრალოდ დავიწყებული ვართ ვინ ვიყავით და რანი ვიყავით და რანი უნდა ვიყოთ და ჩვენი გადაცემები შეეცდება, ჩვენი ფილმები, მხატვრული ფილმები თუ დოკუმენტური ფილმები შეეცდება ყველაფერს იმას და გადაცემები, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ დავიბრუნოთ ჩვენი თვითყოფადობა და ჩვენ აღვადგინოთ ჩვენი ენერგია. ენერგიის გარეშე ერი ვერ ვითარდება და ენერგია ზუსტად აი აქედან უნდა ამოვიღოთ და შთავასხათ ერის სულში, გონებაში და გულში. ესე არ არის? დიახ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან იყავით. მსოფლიო პოლიტიკა და საქართველო, გეოპოლიტიკა, ანალიზი და დისკუსია. ყოველ ორშაბათსა და ხუთშაბათს 19:30 წუთზე განახლებული ტელესტუდიიდან, განახლებული ფორმატით. მალხაზ გულაშვილის დიდი რეალური პოლიტიკა.